Zar omelit gaxtan garibashuma suragats ori kvilis ukan. Ай ეს არის ის გზა რომელიც გახსნა ღარებაშვა სულ რაღაც ორი კვირის უკან. იქ არის თხილები, წეგანზე დავაფიქსირეთ, ერთ კვირაში უკვე გახსნა თხილები. ეს პროექტი დაიწყო წინა ხელისუფლებამ, მაგრამ გააგრძელა ახალმა ხელისუფლებამ. არანაირი გზის მანიშნებელი არის. წეგან დავინახეთ ჩვენ რომ რამოდენიმე მანქანა სულ რაღაც სანტიმეტრებში ასდა ერთმანეთს, არც გზის ნიშნის გზები არის გაქუჭებული. Мне кажется, что есть проблема, потому что ძალიან დიდი проблема აქვს. ეკონომიკაში ძალიან დიდი проблема აქვს, სხვადასხვა გზით. მათ უბრალოდ ჭირდებოდათ გზის გახსნა. ეს არის გზა, რომელიც თავს იწონებს ახალი ხელისუფლება, რომელიც არ არის დასრულებული და კარგად ხედავთ თუ როგორ მდგომარეობაში არის. გახსნა ტრასიდან მოგვიწია აქამდე მოსვლა 1 საათად დაგვიწია რომ გზის მნიშვნელობის არქონის გამო მანქანით დავიკარგეთ. უბრალოდ საქართველოს ქუთაისლები დავიკარგეთ